ჩვენ თბილისი მარიოთ, სადაც საქართველოს პრეზიდენტი ქართულ ბიზნესმენებს ხვდება. გამარჯობა, დავზაით ხოთ. მე მინდა მოგესალმოთ ყველას, ქვეყნის ბიზნეს ელიტის წარმომადგენლებს, ქვეყნის იმ ხალხს, ვინც ქმნით საქართველოს დოვლათს, საქართველოს მე არაერთხელ მithქვავს, არა აქვს ნავთი და გაზი. ის რომ ჩვენ ვიღებთ პენსიებს, ვსდით პენსიებს და კიდევ უფრო გავსდით. ის რომ ჩვენ ვიღებთ ხელფასებს. ის რომ ჩვენ ვაგებთ გზებს, ის რომ ჩვენ ვაშენებთ სკოლებს, ის რომ ჩვენ ვაკეთებთ საავადმყოფოებს, ის რომ საქართველოში ვითარდება ინფრასტრუქტურა. ყველაფერი ეს მოდის არა რაღაც მიწის საბადოდან, რომელიც კიდევ ერთხელ მეორე არ გაგვაჩნია, არამედ მოდის აი თქვენგან, საქართველოს ბიზნესისგან, რომელიც არ ვითარებს თავის ბიზნესს, რომელიც არ ვითარებს წარმოებას, რომელიც არ ვითარებს თავის შემოსავლებს და ამავე დროს ინახავს დანარჩენ საქართველოს. ამიტომ, რა თქმა უნდა, თუ კი ვინმეს აქვს პირადი ინტერესი საქართველოს სტაბილურობაში და შემდგომ კეთილდღეობაში, ბევრ პოლიტიკოსზე მეტად და უმეტეს პოლიტიკოსებზე მეტად სამწუხაროდ ამის კონსტატირება მიხდება, ეს არის თქვენი დამსახურება და თქვენი შეგნება და თქვენი мотиваცია. ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ როდესაც თუ შევაჯამებ ჩემი პრეზიდენტობის პირველ 4 წელიწადს, 4 წლის წინ მე პირველად გავაკეთე, როცა კენჭ ვიყიდი პრეზიდენტად, შევხვდი ბიზნესმენების ჯგუფს სასტუმრო მეტეხი შერატონში. და მინდა გითხრათ, რომ თქვენი აბსოლუტური უმრავლესობა იმ შეხვედრაზე არ ყოფილა. ეს იყო სხვა ხალხი, უმეტესად, და მე მახსოვს, მიუხედავად რომ კენჭ ვიყიდი და მათი მხარდაჭერა მჭირდებოდა, წამომწდა ძალიან არადიპლომატიურად უთხარი. რომ ჩემ ერთ-ერთ თავად მიღწევად ჩავთვლიდი თუ მათი უმეტესობა აღარ იჯდებოდა ამ დარბაზში ცოტა ხნის შემდეგ. და საუკეთესოები გადარჩებოდა. და მე მინდა თქვა, რომ მიზანი ნამდვილად მიღწეულია. საუკეთესო იმ ხალხში ზის დღეს აქ. ვინც აუღო ალღო ცვლილებას, ვინც აუღო ალღო ნამდვილ კონკურენტულ არიან გარემოს. ისე კი არა, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი მოგცემს ექსკლუზივს და იქ გზებს ყოველთვის შენ მოიგებ და იმას რა ქვია, შენობებს ყოველთვის შენ ააშენებ და ასე შემდეგ. და საბაჟოზე შენი კაცი მარტო შენ ტვირთს ატარებს და სხვას არავინ არ გაატარებს. არამედ როცა ყველა თანასწორია და შენ მაგარი ხარ, იმით რომ უფრო მაგარი ხარ და არა იმიტომ რომ ვიღაცას უფრო მაგრა იცნობ და ვიღაცა მაგრამ მოგდა. აი ეს არის, რასაც ჩვენ ვქვნით საქართველოში ყველა დონეზე. მერიტოკრატია, ესე იგი ადამიანების დაფასება დამსახურების მიხედვით. მიუხედავად ისა, ვის რა წარსული აქვს, ვისთან რა ურთიერთობები გქონდა. აგერ თქვენი ზოგიერთ თქვენგანი ზის აგერ, ჩემი მეგობრები ხართ ეხა პირადი, მე მახსოვს ჩვენ რომ მოვიდით თავრობაში, ზოგიერთი პოლიციაში წაიყვანეს, ზოგიერთი უსამართლოდ და შეიძლება ზოგიერთი სამართლიანადაც. მაგრამ შემდეგ როცა ყველაფერი ეს დაიჭრიდა, აღმოჩნდა, რომ აი თქვენ მართლა შეგიძლიათ წარმატების მიღწევა, თქვენ მართლა შეგიძლიათ რაღაც გაკეთება. და ჩემთვის ეს არის თავარი და არა ის, ვინ რომელ პარტიის დროშას აფრიალებდა, ვინ ვის აფინანსებდა, ვინ ვის აქებდა და ვინ ვის ლანძღავდა. ამას ნიშნობა არ აქვს. ნიშნობა აქვს იმას, რა გააკეთეთ თქვენი ქვეყნისთვის. ამიტომ რა თქმა უნდა, ეს არის პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი რამ. მეორე მე მინდა შევეხო ბოლო დღეების მოვლენებს საქართველოში. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს მიუხედავად დიდი ჭობისა და რა თქმა უნდა გარკვეული დანაკლისისა, ჩააბარა მთავარი ტესტი. ტესტი სახელმწიფოებრიობაზე. ვართ თუ არა ჩვენ ბანტუსტანი თუ ვართ ნამდვილი სახელმწიფო ბოლოს და ბოლოს. ვართ თუ არა შეუმდგარი ქვეყანა თუ ყავს ნამდვილი სახელმწიფო აპარატი. ყავს თუ არა საზოგადოება თუ ყავს მხოლოდ ერთი და იგივე რამდენიმე ასეული ადამიანი, რომელიც თავს ასახებს საზოგადოებად. რა თქმა უნდა, საქართველოს აქვს საზოგადოება და ყავს საზოგადოება. მე ახლა ვიყავი ერთ-ერთ ობიექტის დასვალიერებაზე, სანამ აქ მოვიდოდი და ნახე როგორ ხდებოდა ხალხი ქუჩაში. როგორც არასდროს მრავალი თვის განმავლობაში. გამახსენდა ისე 2003 წელი რევოლუციის შემდგომი პერიოდი. ორ ადგილზე გავაჩერე, ერთ ადგილზე იყვნენ ჯიხურის გამყიდველი ქალბატონები 50, 60, 70 წლის. და რამდენიმე მათგანი ტიროდა ჩემთან ახლოს, იმიტომ კი არა რომ მე
ასეთ ემოციებს ვიწოთ. სიტუაცია იწვევს ემოციებს. ამ ჯიხურის გამყიდველობა დაინახა რა იყო მისთვის საფრთხე. რა პრობლემა დილემის წინაშე აღმოჩნდა. დაინახა ეგზისტენციალური საკითხი, რომელიც დაუდგა მას, თუნდაც ამ პატარა ჯიხურის ფლობელს, საიდანაც აქვს 200-300-400 ლარი მაქსიმუმ შემოსავალი თვეში. ზოგიერთს ბევრად უფრო ნაკლები კიდე. და მან დაინახა, რომ ამ ქვეყანას ყავს პატრონი, ხელისუფლება და მთავრობა, რომელიც კი არ გამოვა ტრიბუნიდან მოუწოდებს. მოდი მიშველე მიტინგი გამიმართე აქ კანცელარიასთან კარვები გამიშელე, რომ არ შემომივარდნენ. ეტყვის დააწყნარდეთ, იყავით სახში, ჩვენ თვითონ დავამყარებთ წესრიგს, ჩვენ საკმარისი უფლებამოსილება გვაქვს თქვენგან, რომ არავის ეს ქვეყანა არ ავარევიოთ. წესრიგის დამყარება არსად არ გამოიყურება ტელეეკრანზე ძალიან ლამაზად. და ეს არ არის საერთოდ სასიამოვნო პროცესი. არ არის სასიამოვნო პროცესი. ახლა მე ბევრი რაღაცა ტელევიზიითაც ვნახე, თუმცა რა თქმა უნდა, ყველაფერზე პასუხისმგებლობას ვიღებ თავზე და მე უთხარი ყველა ჩვენ პოლიციელებს წინასწარ, რომ იმოქმედეთ კანონის ფარგლებში, იმოქმედეთ უკომპრომისოდ, იყავით ძალიან ფრთხილად, რა თქმა უნდა, თუ რამე ცუდი შედეგები გიქნებათ, მე თქვენთან ერთად გავიზიარებ პასუხისმგებლობას. მე ყოველთვის დაგიცავთ, თუმცა იყავი გესმოდეთ, რომ თქვენ გაქვთ პასუხისმგებლობა, რომ არაფერი ცუდი არ მოხდეს. და ღმერთმა გადაგვარჩინა, რომ ამ ხელა მასშტაბური შეტაკების შედეგად უმეტესი მსხვერპლი არის ისე პოლიციის რიგებში. არ ვიცი ეს კარგია თუ ცუდი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუნდაც ყველაზე უფრო კანონდარღვევი მოქალაქეც კი და ზოგიერთი საერთოდ უბრალოდ შუა უდანაშაულოდ აღმოჩნდა ამ შუაში არ იმსახურებს, მე არ მიხარია არავის მიმართ რაიმის გამოყენება. და ეს რა თქმა უნდა ლამაზად არ გამოიყურება. მაგრამ ჩვენ ხვინით სახელმწიფო, სადაც და სახელმწიფოში ძალის გამოყენების კანონის ფარგლებში მინდა ხაზურა. ძალის გამოყენების მონოპოლია აქვს მხოლოდ სახელმწიფოს. არავის არ აქვს უფლება დაესხას თავს პოლიციელებს და მით უმეტეს ჩაქოლოს პოლიციელი. ეს არის ძალიან ამაზენი რამ რაც შეიძლება მოხდეს. არავის არ აქვს უფლება დაამტვრიოს მანქანები და მით უმეტეს მაღაზიების ფანჯრები. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ სიები იყო გამზადებული. და ეს არ არის რაღაც პოლიტიკური რამ, ვიღაც პოლიტიკური პარტიების გამოწოდებული. იმ ხალხის, ვისაც უნდა არეულობა ბინებისა და ბიზნესებისა, სადაც უნდა ყოფილიყო შესევა და მომხდარიყო ძარცვა. და ეს ჩვენ ხო, ეს ხო არ არის ჩემი ფანტაზიები ხო. ეს ხო თქვენ უმეტესობა ვინც აქ ხართ, გავიარეთ 90 წელს, 91 წელს, 92-ში, 13-ში, 14-ში, 15-ის ნაწილში. ჩვენ ხო გავიარეთ ეს და ჩვენ ხო ვიცით ეს რას ნიშნავს, როცა ყველაფერი მოიშალა და როცა უკონტროლობა ეუფლება და უკონტროლობა ამყარებს კონტროლს თელ ქვეყანაზე. ამიტომ ამის აღსაკვეთად სახელმწიფო იყენებს და გამოიყენებს ყოველთვის იმ აუცილებელ საშუალებებს, რომელიც მას გააჩნია არა მთავრობის, არამედ საზოგადოების წესრიგის, მათ შორის ბიზნესის, მთლიანად ქართული ხალხის დასაცავად. და მე მინდა უბრალოდ გვესმოდეს, რომ ჩვენ ვიმყოფებით მნიშვნელოვან მომენტში, მაგრამ ჩვენ ვიმყოფებით ასევე კარგ მომენტში, როცა დგება სიმართლის მომენტი, როცა ყველამ უნდა თქვას თავისი პოზიცია დაეფიქსიროს, ყველამ უნდა თქვას სათქმელი, ყველამ უნდა თქვას რა გვინდა ჩვენი შვილებისთვის პირველ რიგში, საკუთარი თავისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა, რა გვინდა ჩვენ როგორც ჩვენი უახლოესი ალტერნატივა და უახლოესი მომავალი. და სპეციალურად მე მოვედი თქვენთან, იმიტომ რომ მინდა გითხრათ, რომ ბოლო თვეების განმავლობაში და ბოლო წლების განმავლობაში სიცრუის ფაბრიკა, რომელიც ამოქმედა ჩვენ წინააღმდეგ, აკეთებდა ყველაფერს, რომ საქართველოში არ გაჩენილიყო ეკონომიკური ოპტიმიზმი. აკეთებდა ყველაფერს, რომ დღე-დღე გველაპარაკა იმაზე, რომ ჩვენ არაფერი არ გვეშველება, არაფერი არ ვითარდება, უსყულში ვიჩეხებით. არ არსებობს არანაირი მომავლის იმედი, არსებობს მხოლოდ იმედი და არა მომავლის იმედი. და მათ უნდათ, რომ ქვეყანა დეპრესიის მორევში ჩაეხჭოთ. ისეთი ატმოსფერო შეექმნათ, რომ საერთოდ უხერხულიც კი არის წარმატებას ლაპარაკი. რა გაგვიჭირეს საქმე წარმატებას ლაპარაკი. აი ესე უჭირს ხალხს, რა თქმა უნდა ხალხს უჭირს. რა თქმა უნდა, როცა მე პრეზიდენტი გავხდი, 55% იყო სიღარიბის მაჩვენებლები საქართველოში. ეხლა არის 28%-ზე ნაკლები და მე ეჭვმაქ, რომ კიდევ უფრო ქვემოთ ჩამოვიდეთ, მაგრამ 28% არის უზარმაზარი ციფრი. და ის ხალხი ვინც შედის ამ 28, თუნდაც 25, თუნდაც 20%-ში. ამ ხალხისთვის რა თქმა უნდა ჯერ კიდევ
ამ ყველაფერს რაც პროგრესია ძალიან მინიმალური ეფექტი აქვს. რა თქმა უნდა, ეს ხალხი სხვას კითხვას, კი, მე ტრანსპორტი გამიძვირდა. კარგი გზით მივდივარ, მაგრამ ეს ავტობუსი გაძვირდა. შემოიყვანეთ ავტობუსები, ამით მე შეიძლება მაინც არ მაქვს საშუალება არ მიხარია ამ ავტობუსებით სიარულით. რა თქმა უნდა, ის რომ სკოლა რემონტდება, ჩემი ბავშვისთვის კარგია, მაგრამ სახელმწიფო მაინც ისევ ძვირი ღირს და ბევრი ფულის გადახდა მიწევს. რა თქმა უნდა, როცა ძვირდება ყველგან პროდუქტები, პირველ რიგში ამ ადამიანს ურტყავს ეს ყველაფერი. და რა თქმა უნდა, ისინი სვამენ კითხვას, რომ მე ამითი რა? და ისმის კითხვები, გზა ხო არ იჭმება? ავტობუსით ჩემი მაგიდა ხო არ ვისება? და რა თქმა უნდა, ეს არის დილემა ნებისმიერი მთავრობის წინაშე. და მე არაერთხელ მithქვას, რომ მქონდეს ჯადოსნური ჯოხი, სიამოვნებით ჩამოვიქნევდი და ყველა სუფრაზე ყველაფერი გაუჩნდებოდა, ყველაფერი უფასო გახდებოდა, ან ხელმისაწვდომი გახდებოდა და ჩვენ ვიცხოვრებდით ყველანი ბედნიერების საზოგადოებაში. მაგრამ სამწუხაროდ ეს არ ხდება არც ერთ წელიწადში, არც სამ წელიწადში. და მთელი თაობაც სჭირდება ზოგჯერ რომ ყველაფერი გამოსწორდეს. და მე არ ვიცი ქვეყანა, სადაც ყველაფერი გამოსწორებულია ძალიან იშვიათი გამონაკლისების გარდა, სადაც უბრალოდ ალბათ მოსაწყენიც კი არის უკვე ცხოვრება. მაგრამ რამდენიც არ გვიძახონ, რომ ყველაფერი ცუდად არის. ეს იყო პირდაპირი ჩართვა თბილისი მარიოტიდან საქართველოს პრეზიდენტი ბიზნესმენებს ხვდება ქართულ ბიზნესმენებს და ჩვენ ვაგრძელებთ პრეზიდენტის გამოსვლას. თანამედროვე ეკონომიკური რეალობისადმი. დაიწყო შეგრძნება იმისა, თუ რა არის ეკონომიკური წარმატება. აი ავიღოთ სიღნაღი. იმიტომ კი არა, რომ ლამაზი ფასადებია, შენობებია და შეიძლება ბევრი ცვილაპარაკე, ზედმეტი ცვილაპარაკე ბოლო ხანებში იმ სასწაულზე, რომელიც იქ 6-7 თვეში მოხდა. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ სიღნაღი არის მილიონერების ქალაქი დღეს. და მილიონერებში მე თქვენ უმრავლესობას კი არ გულისხმობ. ან თუნდაც იმ ხალხს, ვინც იქ იყიდა შენობები და ეხა რაღაც აშენებს. იქ ვინც ცხოვრობდა და ვისი სახლი ღირდა $2000 ერთი წლის წინ. ზოგიერთ შემთხვევაში ღირს 200,000. თავის მიწიანად ღირს 900,000, 600,000, მილიონი, მილიონი ნახევარი. გარაჟი, ერთი გარაჟი 2500-ად იხვეწებოდა, ერთი მეუბნებოდა ამასე და ჩემი ერთ ნაცნობი. და ეხა მივადექიო და 160,000 ფეხს არ უცვლის. და ეს არ ნიშნავს იმას, რომ სიღნაღელებმა ეს ყველაფერი უნდა აიღონ და გაყიდონ. ვიღაცა გაყიდის და ამით რაღაც სხვას შემოსავალს ბიზნეს გახსნა რაღაც გაკეთებს. ვიღაცა იქვე გახსნის ბიზნეს. მოვა, ქონება რო აქვს, მოვა აგერ სიტყვაზე საქართველოს ბანკში გურგენიძესთან და გამოართვეს კრედიტს და გახსნის თავის პირველ სართულზე რესტორანს. იმიტომ რომ ქონება მას ჩასადები უკვე აქვს. გახსნის სუვენირების მაღაზიას. და ეს ერთი სიტყვით, თავარი რაც გაკეთდა არის ის, რომ გაჩნდა ეს განცდა, რომ როცა ქვეყანა წინ მიდის, როცა მას უკეთეს რენომე აქვს, როცა უსხოელები ჩამოდიან, მასაც აქვს შანსი, რომ რაღაცა შეძლოს. სოფლიოში ყველაზე კონსერვატიულმა სარეიტინგო სააგენტომ სტანდარტ & პუარმა და ეცეთ ძალიან მთხილი სააგენტოა ეს, გამოაქვეყნა გუშინ ცნობები, რომ ბოლო მოვლენებს არ უმოქმედია საქართველოს საკრედიტო რეიტინგზე გაუარესების კუთხით. ძალიან ცუდ ხასიათს დააყენეთ და ეს სამწუხაროდ ზოგიერთ ჩვენ თანამემამულეს ან ჩვენგან მოვლენილ ზოგიერთ სხვა სუბიექტს. იმიტომ რომ ჩვენ ჩავატარეთ ძალიან წარმატებული ეკონომიკური ფორუმები ვენაში, ლონდონში და სხვა ადგილებში, ნიუ-იორკში, ბოლო დღეების განმავლობაში. და მაგალითად ლონდონში ერთი რუსი ქართველად გადმოკეთებული ოლიგარქი დარბოდა ინვესტორიდან ინვესტორთან. ეს ვიცით აბსოლუტურად ზუსტად და იუბნებოდა, რა გიჟები ხო არა ხართ საქართველოში, რაზდებ ფული? საქართველოში ფულის ჩადება არის ძალიან საშიში. არა მხოლოდ საქართველოს შიგნით ამოქმედა თელი მანქანა, რომ აქ ხალხს ხელები ჩამოშვებოდა, არამედ იქ დარბოდა, ეუბნებოდა, არავითარ შემთხვევაში საქართველოში არ ჩადოთ ფული. რატო იცით? ძალიან მარტივად. იმიტომ რომ საქართველოში თუ ფული ჩაიდება, ეს ფული გადანაწილდება თელ ქართულ საზოგადოებაზე და თუ ფული არ ჩაიდება, თელ საქართველოს ჩალის ფასად იყიდის ეს ერთი ძალიან საეჭვო რეპუტაციის და ძალიან საეჭვო წარსულის და ძალიან საეჭვო მიზნების და განზრახვების სუბიექტი და მე არ მინდა მას უწოდო რაიმე სხვა სუბიექტი ნამდვილად ტიპაჟი. და აი ეს არის ეს თამაში. და რა თქმა უნდა მინდა გითხრათ, რომ გარკვეულწილად
ბოლო დღეებში გარკვეულწილად მათი მიზანი მიღწეულია. რეალური შერყევა ქართული ეკონომიკის ვერ მოხდა. რეალური სახელმწიფოებრიობის შერყევა ვერ მოხდა. მოკლევადიანად საქართველოში ინვესტორების რაღაც სახის ილუზიის შექმნა მათთვის, რომ ცოტა უნდა დაფიქრდნენ, რა თქმა უნდა მათ მოახერხეს. მაგრამ მინდა გითხრათ, ჩვენ ისეთი გამოცდა ჩავაბარეთ. ისე მაგრა დავდექით, რომ 5 იანვრის შემდეგ 10-ჯერ მეტად ამოვიღებთ ამ ფულს, როგორც ქვეყანა. 10-ჯერ მეტი ინვესტიცია შემოვა, 10-ჯერ მეტი წარმატება იქნება, 10-ჯერ მეტი ოპტიმიზმი იქნება. და დავსვათ შრალზე ამ გარეწრებს მართლა, რომელთაც ეზიზღებათ ყველაფერი და პირველ რიგში თავის საკუთარი ქვეყანა. და საკუთარი თავი ამ ქვეყანაში. იმიტომ რომ თავარი რაც ჩვენ შევინარჩუნეთ და ყველას დავანახეთ, რომ ეს არის სახელმწიფო და მე მესმის მოუთმენლობა ჩვენი მეგობრების, რომელთაც შეიძლება არ მოწონდეთ ფორმა საგანგებო მდგომარეობის და მე მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა უახლოეს დღეებში. მაგრამ როცა ჩვენ ჩავთვლით საჭიროს და არა როცა ვინმე გვეტყვის ამას, როცა მე ვიქნები როგორც თქვენი ხელისუფალი, აბსოლუტურად დარწმუნებული, რომ ყველა რისკი მოხსნილია და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მოხდება უახლოეს დღეებში. არა ვინმეს მითითებით, მე მინდა ჩვენ მეგობრებსაც და არაკეთილმოსურველებს უთხრათ. ვიღაცის მითითებით მე ამას არ გავაკეთებ. იმიტომ რომ ჩემი პასუხისმგებლობა არის არა რომელიმე ქვეყნის საგარეო მინისტრის წინაშე, არამედ საქართველოს ისტორიის წინაშე შემდეგი 1000 წლის განმავლობაში. და მიუხედავად განსაკუთრებით შემდეგი წლების განმავლობაში. აი როცა მე ჩავთვლი, რომ ჩემი ისტორიული პასუხისმგებლობა გამომდინარე და ამას ჩავთვლი კიდევ ერთხელ მეორე უახლოეს დღეებში ნამდვილად, იმიტომ რომ ყველაფერი მიდის ნორმალურობისკენ, აი მაშინ ავიღებ და მაშინ მოხსნი საგანგებო სიტუაციას და არა მაშინ, როცა პარლამენტმა თუნდაც 2 კვირით გაგვიგზელა ვადა და ამას ძალიან ვაფასებ. იმიტომ რომ ჩვენი პასუხისმგებლობა დღეს არის არა მოკლევადიანი და თავის მოწონების და მოწოლებზე რეაგირების. ჩვენი პასუხისმგებლობა არის ყველა თქვენგანის წინაშე, ყველა მოქალაქის წინაშე და ჩვენი მომავლის წინაშე. ეს ყველამ კარგად დაიმახსოვროს. და ამ პასუხით ვისტუმრებ მე ყველას. მე ჩვენ ვიცით უკეთესად რა არის მოკლევადიანად და გრძელვადიანად კარგი საქართველოსთვის. და ამას ჩვენ შევძლებთ და გადავაგორებთ და გავაკეთებთ. ისევე როგორც მე მინდა გითხრათ, რომ თავარი ერთ-ერთი ჩვენი ინტერესი და თავარი ერთ-ერთი ჩვენი სიძლიერე არის, რომ საქართველო არის და დარჩება ლიბერალური დემოკრატიის ქვეყნად. რას ნიშნავს ლიბერალური დემოკრატია? ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა ინტერესი, ყველაზე პატარა ჯგუფისაც კი პოვებს გამოხატულებას საქართველოს პოლიტიკურ სცენაზე, არ დარჩება არავინ უკმაყოფილო, ნუ გარდა რა თქმა უნდა, აშკარად კრიმინალური მიმართულების ელემენტებისა, ყველა შეძლებს რა პატარა ინტერესაც არ უნდა გამოხატავდეს, რომ მათი ინტერესმა ასახვა პოვოს საქართველოს პარლამენტის პროცენტიანი ბარიერი, რომ შევძლოთ მაქსიმალურად ყველას ინტეგრირება, ეს არის ევროპული ნორმა, ბევრ ევროპულ ქვეყანაში მოქმედებს ის. მაგალითად რუსეთმა ცნობისათვის 10%-ზე აწია, მათ ჰქონდათ 4%-იანი თუ არ ვცდები, ჩვენ პირიქით 7-დან წევთ ქვემოთ 4%-ზე. ყველას აქვს საშუალება, გარდა რა თქმა უნდა იმ ხალხისა, ვისაც უკვე ვისაც კანონის თვალსაზრისით შეუძლებელია, იყაროს კენჭი. მე გადავდგე ეს ნაბიჯი, რასაც ძალიან ცოტა პრეზიდენტი გადადგავდა. მით უმეტეს ამ რეგიონში, შევამცირე საპრეზიდენტო ვადა გარკვეული ხნით, იმისათვის რომ ავიღო განახლებული მანდატი და ერთად გადავლახოთ ის დროებითი, თუნდაც მოჩვენებითი ან რეალური სიძლიერეები, რომელიც შეგვიქმნეს ჩვენმა არაკეთილმოსურნეებმა. ყველას აქვს უფლება იყაროს კენჭი. აი საიდანღაც მოგვაწვია ხმა, რომელიღაც სარდაფიდან, სადაც ჩამძვრალია და იმალება ხალხის ბელადმა შალვა ნათელაშვილმა. და იძახეს, რომ ამომიშვით სარდაფიდან, არ დამიჭიროთ. მინდა უთხრა, ამოვიდეს, არ დავიჭერთ. უფრო მეტიც. აქვს სრული საშუალება და უფლება. რომ კენჭი იყაროს სარდაფიდებში დამალული ბელადობიდან საქართველოს პრეზიდენტად. ყველას აქვს უფლება კენჭი იყაროს. ეს არის დემოკრატიის თვისება. რა თქმა უნდა, ყველამ უნდა იცოდეს, რომ თუ ქვეყნის წინააღმდეგ იმოქმედებს, ამაზეც არსებობს კანონის ფარგლები და კითხვები რა თქმა უნდა დაისვება. და რა თქმა უნდა, ვერავინ აქ ვერ იჯირითებს ისე, როგორც ეს ვიღაცას უნდა. მაგრამ ყველასთვის ეს გზა არის ხსნილი. კითხვები დაისვება, სამართლებრივი პროცედურები იქნება, მაგრამ ჩვენ ხელოვნურად არავის არ შევაკავებთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სადამ კანონი ამის საშუალებას იძლევა და ყველას ვაძლევთ საშუალებას ტელევიზია
დღესაც უკვე პირველი არხი მოქმედებს და პირველ არხიც ყველას უშვებს დიდი სიამოვნებით და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრად უფრო გაფართოვდება ეს შესაძლებლობა უახლოეს დღეებში, ყველა შეიძლება გამოსვლა და თავისი დიდი სიბრძნეების ქვევა საქართველოს გასაგონად. ქართველი ხალხი არის მართლაც ძალიან ბრძენი. ქართველი ხალხი არის ძალიან გონიერი. ქართველი ხალხი არის ძალიან რაციონალური. ქართულ ხალხს ჩვენ როგორც ხალხს გვაქვს გარკვეული გამოცდილება, მაგრამ ბოლო წლებში ეს შევიძინეთ. თანამედროვე სახელმწიფოებრიობის და მე ვფიქრობ, რასაც ჩვენ ახლა ვცხოვრობთ, ეს არის ჩვენი ახალი გამოცდილების ხელახლა შეგრძნება, ხელახლა გამდიდრება. ყოველი დღე ამ გამოცდილებას რაღაცას ამატებს. მე მინდა გითხრათ, რომ მე როგორც პრეზიდენტი ბევრად უფრო გამოცდილი ვარ დღეს, ვიდრე ვიყავი 4 წლის წინ. ალბათ ბევრად ნაკლებ შეცდომას დაუშვებდი უკანა რიცხვით, რომ ვყოლობ, თუმცა უნდა ითქვას, რომ ამავე დროს ამ შეცდომებსაც აქვს თავისი ხიბლი, იმიტომ რომ ის გაბედულობაც რაღაცა ფასობს. მე მინდა გამოთქვა სულ რომ შევიმნარჩუნე გაბედულობა, მაგრამ ამავე დროს მივიღე ბევრად მეტი გამოცდილება. და რაც თავარია, ჩვენ ახლა დაპირებებზე კი არ ვლაპარაკობთ ხოლმე შემდეგ პერიოდში. ჩვენ და ვილაპარაკოთ უკვე იმაზე ასევე, რასაც მივახციეთ. ამ აბსოლუტურად მინუსის სიტუაციიდან. რა ეგერ აქსისის ტაუერები შენდება, დიდი შენობები, თუ არ შეიძლება 30-30 სართულიანი, 2 წელია ნერწმორეული ველოდები, როდის ამოვა ჭავჭავაძიდან დაიწყებს ამოსვლას ზემოთ. აი როგორც სახანძროს ველოდებოდი 1 წელი, სახანძროს ყოფილი სახანძროს ადგილზე ძალიან ლამაზ შენობა შენდა. უკვე ამოვიდა სახანძროს ადგილზე, უკვე მე 6 სართულზე ყოველდღე ვითვლი. ეხლა აქსისიც იწყებს ამოსვლას. საიდანაც ძალიან ღრმა უსყუდან დაიწყო ამოსვლა. და ჩვენ უკვე რაღაც ეტაპზე გავედით. აი ეს არის საქართველოს ეკონომიკაც. სოფლიო ბანკის მონაცემებით საქართველოში ყოველ 100 სრულწლოვან ადამიანზე 15 საწარმოა დარეგისტრირებული, ეს არ ნიშნავს, რომ ყველა მუშაობს, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოში დარეგისტრირება და საქმის დაწყება არის ძალიან ადვილი. ჩვენ შევედით სოფლიოს ეკონომიკურ ელიტაში. ეკონომიკურ ელიტაში ბიზნესის კეთების თავისუფლების კუთხით. და იცით რის ხარჯზე? იმის ხარჯზე, რომ ჩვენ თქვენ არ გიშლიდით ხელს. თქვენ შეხვედით და ჩვენ არ შეგიშალეთ ხელი. 2006 წელს 2003 წელთან შედარებით საქართველოში 60%-ზე მეტად გაიზარდა საწარმოების რეგისტრაცია. საქართველოში 100,000-ზე მეტი ახალი ბიზნესი შეიქმნა. და მინდა გითხრათ, რომ ეს მართლა ბიზნესები შეიქმნა. ადრე კი იყო დარეგისტრირებული, მაგრამ გახსოვთ როგორ რეგისტრირდებოდა 80-იანი წლების ბოლოს, 90-იანი წლებში კოოპერატივი ყველა თვლიდა, რომ თითო კოოპერატივი სახში უნდა გდებული იყო ისე თავისი ბეჭედით. მეც ხონდა სტუდენტობისას 1-3-4 კოოპერატივი შექმნა. ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ჩემგან ბიზნესმენი არ დადგა. ესე იყო დარეგისტრირებული. ეს ნამდვილი საწარმოები შეიქმნა. 2006 წელს ქვეყანაში წარმოებულია 7 მილიარდ ლარზე მეტი ღირებულების სამრეწველო პროდუქცია. ჩვენი მწარმოებლობა გაიზარდა 2-ჯერ და ეხლა ყოველ წელიწადს გაორმაგდება შემდეგი 3-4 წლის განმავლობაში. ხშირად ვლაპარაკობთ, აი წარმოება შექმნით, წარმოება დედაჩემის მეუბნება, აი საწარმოადგილებს შექმნით. მაგრამ ეს ლოზუნგი კი აღარ არის მარტო. აი ამ არეულობებდე 2 დღით ადრე გავხსენი ახალი სამშენებლო მასალების საწარმო ლილოში, რომელიც 2000 კაცამდე დაასაქმეს უახლოეს პერიოდში, ხა 1200 ადამიანი მუშაობს. მანამდე მარნეულში ძალიან მაგარი ქარხანა გავხსენეთ სოფლის მეურნეობის პროდუქციის გადამამუშავებელი და 100 ასეთი გაიხსნება. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ქართული ბანკების მიერ ქვეყნაში გაცემული 4 მილიარდ ლარზე მეტი მოცულობის კრედიტი. წელს კერძო სექტორში 2 მილიონამდე ერთეული საკრედიტო ხელშეკრულება გაფორმებული, რაც არის 2003 წელთან შედარებით თითქმის გასამაგება ამ ციფრის. აი ეს არის საშუალო ფენა საქართველოში. აი ეს არის ის ხალხი, ვისაც არ უნდა არეულობა, იმიტომ რომ ყველა არეულობა ახდენს გავლენას საკრედიტო რეიტინგზე, კრედიტის პროცენტზე, საკრედიტო პორტფელის მოცულობაზე. ყველა არეულობა ადგია მხოლოდ ერთ ადამიანს. და ამ ადამიანების იმ ჯგუფს, რომელიც ინტერესებს ეს ადამიანი თუ არა ადამიანი გამოხატავს. რეალურად ყველა დანარჩენი საზოგადოება ამით იკარგავს თავის შანსს და თავის შესაძლებლობებს. მობილურით სარგებლობს 3-ჯერ მეტი ადამიანი წელს, ვიდრე 2003 წელს. მანქანების რაოდენობა საქართველოში გაიზარდა თითქმის 50%-ით. და ეს ციფრი ყოველთვის მატულობს და ეხლა ეს ხო ჩემი მოგონილი არ არის. გადით ქუჩაში და ნახავთ. უმეტესი მძღოლებისთვის ეს სულაც არ არის სასიამოვნო შესახედა.
და რაც თავარი 2003 წელთან შედარებით თუ მანქანებზე ველაპარაკებთ. აი თვითცლელი და ესეთ სამრეწველო წარმოების მანქანები გაორმაგდა. და რაც თავარი შემოვიდა ახლები. ადრე იყო ეს ძველი კამაზები, რაც იყო საბჭოთა დროიდან შემორჩენილი. ეხლა სულ სხვა რაღაცები, აგერ კომანაყოფიას ჰქონდა იქ საოცარი ტექნიკა და უამრავი სხვა მართლა მაგარი ტექნიკა შემოვიდა. სამშენებლო ტექნიკა, აგერ ხედავს გზის მშენებლები, რომ გადიხარ ტრასაზე, ისეთ სამშენებლო მანქანები დადის. ჩვენ 2004 წელს რო დავიწყეთ აეროპორტის გზის დაგება, ძლივში შევით 5 ძველი კატოკი რაღაცაში, იმიტომ რომ რაც იყო საბჭოთა ტექნიკაც კი ამარეულობის წლებში სულ რუსეთში გავიდა, ვლადიკავკაზში და სოჩაში აგებდნენ გზებს. და ეხლა ნახეთ როგორი მანქანები დადის და როგორი ტექნოლოგიები დავიწყეთ გისაგებ. ეს ხო ერთმანეთს ემატება. საქართველოში ყველა გზებს დავაგებთ ჩვენ მომავალ წლის ბოლოს ასე თუ ისე. მაგრამ მე წავალ და გზებს დავაგებთ აზერბაიჯანში, შუა აზიაში, თურქეთში თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ბევრ რაღაცას ჩვენ უკეთესად აი ხა აეროპორტის შენობა აშენდა. აშენეს თურქება. მე სადგურის შენობა აშენდა, ბევრად უფრო პატარა, მაგრამ ტექნოლოგიურად უკეთესია ვიდრე აეროპორტის შენობა. თრიანთა აშენეს უკვე ქართველებმა. ესე იგი ვისწავლეთ გაკეთება, ხო? და ვისწავლეთ გამოცდილება და როგორც კი ვსწავლოთ, მე უკეთესად ვაკეთებ. ვიდრე იგივე უცხოელები, რომლისგანაც ვსწავლობთ. საწარმოებში დასაქმებულთა საშუალო ხელფასი 280 ლარია, რაც მკვეთრად არის გაზრდილი, რა თქმა უნდა, რამდენჯერმე არ გაზრდილი 2003 წლის მაჩვენებელთან შედარებით. და რაც თავარია, ჩვენ რუსეთის ემბარგოს შედეგად უნდა დამგრეულიყავით, წელში გავტეხილიყავით და უკვე ეხა ბოლო რამდენიმე თვე ექსპორტი ბევრად უფრო ჩქარაიზდება ვიდრე იმპორტი. მეღვინეობის სექტორში წელს ჩვენ იმის გამო რომ შარშან ყველა მეტად გადავჭირდეთ მეღვინეობა თქვენთან ერთად ჩვენ შევისყიდეთ ყურძენი და ბევრი რაღაც ხელოვნურად გავაკეთეთ მოითხოვეთ. წელს სრულიად ბუნებრივად. იმის გამო რომ ფალსიფიკაცია აღიღლა, იმის გამო რომ ვაწყეინეთ ვიღაცები დაიჭირეს გაყალბებული ღვინოების წარმოებისთვის. და მე არ გამიკვირდება რომ მათი ნაცნობები გამოვლენ და ქვებს ესვრიან პოლიციას. მაგრამ სამაგიეროდ უნდა დაინახოს კახელმა მევენახემ, რომ მისი ინტერესი მიუხედავად უფრო დაბალი ფასებისა, იმიტომ რომ ბოსავალი უფრო ბაღალი იყო და ფასები დაბალი იყო და ეს ჩემთვის ძალიან მკივნეული იყო, ყოველდღე ვკითხულობდი რა იყო ფასი და ძალიან ნერვიულობდი ამაზე. იცის გიანაც უშუმა დღეში 3-ჯერ 4-ჯერ მქონდა საუბარი ამ თემაზე. სულ მქონდა იმედი რომ ცოტა აიწევდა, თუმცა თქვენ უმეტესობას ალბათ მქონდა იმედი რომ დაიწევდა. მე მაინც უფრო იმათ ხარეს ვიყავი, რა თქმა უნდა, მევენახეების, თუმცა მესმის რომ მეღვინეობის სექტორის წარმატება ასევე საბოლოო ჯამში მევენახეობის წარმატება. მაგრამ წელს ჩვენ ვაწარმოეთ უფრო მეტი ყურძენი, ვიდრე მთელი ამ პერიოდის განმავლობაში დამოუკიდებლობის შემდეგ, გადამუშავთ გამო უფრო მეტი ღვინო ვიდრე რუსეთის ემბარგომდე და ეს იქნება ყველაზე კარგი ხარისხის ღვინო საქართველოს ისტორიაში. იმიტომ რომ არასოდეს საქართველოში ყოველთვის იყო გაყალბება, გაზაება, კარგია ეგ-ერთი ყოფილი გაკოტრებული მეღვინე აწარმოებდა მიტინგს, ეს სიმბოლური იყო. მთავრობის სახლის წინ გამოაცხადეს რომ 2 მილიონია ხვალიო და ამიტომ გადაწყვიტა რომ გადაერთოს პოლიტიკაში უფრო ადვილია ფულის კეთება ვიდრე გაყალბებული ღვინით და იქ ნიაზ დიასამიძე მივიდა. ნიაზი არ არის დიდი პოლიტიკური მოღვაწე, თუმცა ძალიან საყვარელი მომღერალია ჩემთვის. ერთადერთ ცხოვრებაში შევასრულე სიმღერა საჯაროდ ეს ხო ნიაზ დიასამიძესთან ერთად. რეჩიტატივი, მაგრამ მაინც სიმღერა ლექსი წავიკითხე გალაქტიონ ტაბიძის სიღნაღის პირველ კონცერტს და ნიაზი ავიდა და უთხრა რომ თქვენ გერჩინათო, კაი ღვინო გაგეკეთებიათო და ღვინო არ გაგეზაებიათ შაქარში და სიროფში. რაც აბსოლუტურად სიმართლე უთხრა. აი როგორც პოლიტიკაში ცდილობენ ყალბი პროდუქტით გაყიდვას. ასევე ცდილობდნენ მეღვინეობაში. და ეხლა იქნება ნამდვილი პროდუქტი მეღვინეობაში. და ჩვენ მართლა გავდივართ სოფლიო ბაზარს და ვიკავებთ წამყვან პოზიციებს ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, დასაქმებაში არის ბევრი პრობლემა. მთავარი პრობლემა საქართველოში არის უმუშევრობა, მაინც. და ეს არის სტრუქტურული უმუშევრობა. არა სამუშაო ადგილების არარსებობა, არამედ მორგება დასასაქმებლებისა და დამსაქმებელების ინტერესებს შორის, მოურგებლობა უბრალოდ. ამიტომ ჩვენ როგორმე ეს საკითხი ერთად უნდა გადავწყვიტოთ. ამ სტრუქტურული უმუშევრობის მთავარი მიზანი იყო ამდენი წლის განმავლობაში ეკონომიკური სტაგნაცია. დღეს ეკონომიკური სტაგნაცია აღარ არის, მაგრამ არის აი ეს შეუთანხმლობა ამ ინტერესების. თქვენ ერთი ტიპის სამუშაო სპეციალისტები გჭირდებათ და ბაზარზე არის მეორე სახის შემოთავაზება. ჩვენ უკვე 2 წელია ვახორციელებთ დასაქმების პროგრამას და მისი მიზანი სწორედ სტრუქტურული უმუშევრობის დაძლევაა. ჩვენ ვიცით, რომ უახლოეს წლების განმავლობაში საქართველოში შეიქმნება 100,000-ობით ახალი სამუშაო ადგილი. ამიტომ ჩვენ გქონდა წინასწარი კონსულტაციები თქვენთან და მოდით ეხლავე დავიწყოთ ვაკანსიების გამოცხადება იმ სამუშაო ადგილებზე, რომელსაც თქვენ შექმნით შემდეგი 1-2 წლის განმავლობაში. აი მაგალითისთვის,
12 ახალი McDonald's იხსნება საქართველოში. ყველას სჭირდება კვალიფიციური და კვალიფიკაციას სჭირდება რა თქმა უნდა სპეციალისტები და მომუშავე პერსონალი. ეხლავე დავიწყოთ აყვანა. ჩვენ გადავხდით წინასწარ სტაჟირების ხელფასებს. თქვენი ვერ გადახდით გადასახადებიდან, ესე იგი ბიუჯეტიდან. მაგრამ ეხლავე დავიწყოთ აყვანა. აი თემურ ჭყონიას ინიციატივა იყო ქობულეთში აშენეს მართლა უმაღლესი კლასის ახალ სასტუმროს. 250 ადამიანი ჭირდება მომსახურე პერსონალი. ეხლავე ჩვენ გადავხდით სტაჟირების ფასს და როცა დაიხსნება ეს მომავალ ზაფხულში ეს ამ ხალხს უკვე ეცოდება რომ ეხლა არის სახელმწიფო დასაქმების პროგრამაში ივლისში იქნება ჭყონიას სასტუმროს მენეჯერი, ადმინისტრატორი, ბარმენი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ გვინდა რომ თქვენ მოგცეთ თქვენი მოთხოვნები და ერთად შევქმნათ გადამზადების პროგრამა და მომზადების პროგრამა. ჩვენ როგორც გამოაცხადე მე ამ 2 თვის წინ სანამ ეს არეულობები დაიწყებოდა, იყო ის რომ ჩვენ 100,000 ადამიანს გავატარებთ დასაქმების პროგრამაში და მიუხედავად მათი ძალიან მწარე მცდელობებისა, ჩვენ ამ პროგრამას უახლოეს დღეებში დავიწყებთ. ერთი დღე არ გაჩერდება ეკონომიკის შენელობა და მთავრობის მუშაობა. ერთი დღე არ გაჩერდება. სულ ბოღმით გასკდნენ საქართველოს ერთი დღით არ შეაშერებს თავის წინსვლას. და კიდევ უფრო მაგაჯინაზე კიდევ უფრო ჩქარა განვითარდებით. 100,000 ადამიანს ძირითადად ქალაქის მოსახლეობას, მაგრამ ამავე დროს სოფლის მეურნეობის გადამამუშავებელი საწარმოები იქნება იცით. ჩვენ გაგვყავს ყველგან გზები, აი სიტყვაზე ბაღდათთან არის სათბურების ტრადიციული მეურნეობები. იქ გაგვყავს გზა, რამდენიმე ადგილზე გავიყვანით და როგორც კი გზა გაყავს, ეგრევე სათბურები იწყებენ ბევრად უფრო ინტენსიურად მუშაობას. რა თქმა უნდა, ვასწავლოთ ამ ხალხს შეფუთვა, რაღაც ტექნოლოგია მარტივია რა, კარგად ფუთავ წვანილს და უკვე სხვა ბაზარზე შეგიძლია გასვლა. ჩვენ მე უკვე მოგახსენეთ 67,000 ტონა ყურძენზე, რომელიც გადამუშავებას წავიდა წელს, წარმოუდგენლად მაღალი ციფრია. შარშანდელზე თითქმის 2-ჯერ მეტი. და იმაზე მეტი რეალურად, რასაც რუსეთის ემბარგომდე ვაკეთებთ, იმიტომ რუსეთის ემბარგომდე ხო რა იყო? მიწერები იყო. იმიტომ რომ ხდებოდა გაყალბება და რაღაც ზოგიერთ ქარხანა იძახოდა რამდენი ჩავიბარეთ, სინამდვილეში იმისთვის სჭირდებოდა რომ მერე სიროფიანი წყალი ან შეღებილი სითხე მართლა გაიყიდა. და ეხლა მართლა გვინო ჭირდება, ახლა აზრი აღარ აქვს ამ მიწერას. იმიტომ რუსეთის ბაზარი აღარ არის, სადაც ეს შეიძლება გასულიყო. ასე რომ კიდევ ერთი ინიციატივა გვაქვს ჩვენ ამასთან დაკავშირებით. მე მინდა ჩვენ ყველამ ერთად შევძლოთ ახალი სამუშაო ადგილების საწარმოებლად, ასევე გავაკეთოთ ახალი პროგრამა, რომ უბრალოდ პრივატიზაცია კი არ მოახდინოთ რაღაცებს, პრივატიზაცია სამუშაო ადგილების შექმნის სანაცვლოდ. ესე იგი, ჩვენ იმდენად ეხა ფული არ გვჭირდება ბიუჯეტში. რამდენადაც გვჭირდება სამუშაო ადგილები. ესე იგი, რას ვაკეთებთ? მიწის ლოტებს ვაძლევთ, დიდი მიწის ნაკვეთები რაც არის შემონარჩუნე, უფასოდ, ოღონდ შექმნეს სოფლის მეურნეობის გადამუშავების საწარმო, სადაც გარანტირებულად დასახდება იქაური სოფლის მოსახლეობა. ასევე ყველა სხვა საპრივატიზაციო ობიექტზე ჩვენ შეგვიძლია გავცვალოთ, რომ ჩვენ ეს მივცეთ პრაქტიკულად სიმბოლურ ფასად, ოღონდ შეიქმნას რაღაცა, რომელიც ამუშავებს და რომელიც დაასაქმებს ხალხს. უბრალოდ ვიღაცამ კი არ ჩაიდოს ჯიბეში და შემდეგ დააჯდეს და საქართველოს ფასი გაიზრდება და 10 წელიწადში უკეთესად გაყიდეს. არამედ ვიცოდეთ, რომ უკვე წელს მომავალ წელს იქ დასაქმება ხალხი, წელს ეს ფიგურალურად თქო. თორე ერთი თვე დარჩა, მაგრამ უკვე დაიწყება ახლა ხალხის დასაქმება. და ამაშიც ჩვენ გვიდა თქვენი მხარდაჭერა და იმიტომ რომ ჩვენი მთავარი მომენტი არის ხა დასაქმება. დასაქმებული ადამიანი სოციალურად არის ძალიან პროაქტიული და თავისთავად მიუხედავად იმისა, რომ ადვილი შრომა არ არსებობს, ქმნის საზოგადოებაში ოპტიმიზმის და წინსვლის შემდგომ საფუძველს. ჩვენი გადარჩენა არის ჩვენივე ოპტიმიზმში და ჩვენივე წინსვლაში, ჩვენივე პროაქტიულობაში. არავინ არ გვიშველებს სოფლიოში, თუ ჩვენ თვითონ თავის თავს არ უშველებთ. ეს ხო ყველა კარგად დავინახეთ. ხელი შემშლელი ბევრია. ჩვენი შემშველელი რეალურად ეკონომიკაში ვართ მხოლოდ ჩვენ. და ეს ყველა მეტად ჩვენ მოძვირფასება უნდა გავაკეთოთ. და ბოლოს მინდა ვთქვა. ბევრი გამოცდა გავიარეთ ბოლო წლებში. მათ შორის ბოლო დღეებშიც. მაგრამ ჯერ ჩვენ არც ერთი გამოცდა ფრიადზე ნაკლებ ნიშნით არ ჩაგვიბარებია. და ამიტომაც დავნიშნეთ 5 იანვარს ახალი საპრეზიდენტო არჩევნები. ვიღაცები ორში ნიშნავენ, მაგრამ მე სკოლის ასაკიდან მიყვარს რაღაც აქციებს, მე სკოლის ასაკიდან მიყვარს ციფრი 5. 5-იანი.
ყოველთვის ყველაფერში 5 ფრიას ვერ ვიღებდი ხოლმე, თუმცა ბოლოს ოქროს მედლით დავამთავრებ, მაგრამ ხდება ადამიანი, ზოგჯერ შეყვარებულია და გამოცდაზე არ გამოცხადება. ზოგჯერ სხვა რაღაცაზე ფიქრობს, ზოგჯერ ნაჩხუბარია და არ გამოიჩინება. მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც კარგად დამთავრდა ყველაფერი და იქ ხუთოსანი მაინც ვიყავი. და თქვენ ხართ ფრიადოსნებით ყველანი თქვენ სფეროში. ჩვენ გვინდა შემდეგ გამოცდაც საქართველოში დემოკრატიის მაღალი ხარისხის, პასუხისგებლობის მაღალი ხარისხის და განვითარების შემდგომი გაგრძელების კიდევ უფრო ჩქარი ტემპებით ჩვენი არაკეთილმოსურნეების ჯინაზე და ჩვენი საკუთარი თავის გასახარად, ჩვენი ხალხის გასახარად. გაგრძელდეს და ყველანი ერთად გავიდეთ სამშვიდობოზე. მე იმედი მაქვს თქვენი პროაქტიულობის, თქვენი მოქმედების, ჩვენ არ მოგასვენებთ ამ დასაქმებაზე, როგორც ყურძენზე არ მოგასვენებთ ჩარშავ. ბოლომდე შემოგიჩნდებით, მაგრამ ეს არის სასიამოვნო შემოჩენა. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ყველანი ერთ კარგ საქმეს გავაკეთებთ. დავეხმარებით ქართულ ხალხს. ამაზე დიდი საზოგადოებრივი ფუნქცია ადამიანის მიუხედავად იმისა, არის თუ არა საზოგადოებრივ სამსახურში, ნამდვილად არ შეიძლება გქონდეს. ასე რომ ჩვენ გვაქვს თქვენი იმედი, თქვენ უნდა გქონდეს ჩვენი იმედი და ყველას ერთად უნდა გქონდეს ჩვენი საერთო მომავლის და ჩვენი ქვეყნის იმედი. დიდი მადლობა.